მარჯობა, მოგესალმებით. ახლა არ მინახავს ორი წელი. ორი წელიწადში შეიცვალა ხმაურზე რეგულაციები, ესე თუისი და შენ სიცილზე შეიძლება დაგვაჯარები. ამიტომ რომელი საათის მერია? არ ვიცი, მაგრამ მე არ გადავიხდი ჯარი. როიწოდე. უკვე განზე გაგვიდგა ხარჯებში. გაგვიდგავ, ის როგორ ჩართონა. ერთი 30 ლარის გაიცინა. შენ გამხდარი ხარ? ნერვიულობ თუ? თუ იზრუნე ამაზე. წავედი უკვე მიწისკენ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ირაკლი გაფრინდაშვილი. ირაკლი გაფრინდაშვილი მოყვოს და მე ნონაზე ვიფიქრეს. ირაკლი გაფრინდაშვილი, ყოფილი პოეტი, ქართული ფეისბუქის დამსახურებული მოღვაწე და ამაგდარი. გადაადგილდება სკუტერით, არ უყვარს ჩირი. გვაქვს ესეთი იდეა, ირაკლიმ გადაიღოს ჩვენთან ერთად სელფი. რამე სათაური მივაწეროთ ამ სელფს და დავდოთ ჩვენ გვერდზე. ისეთ პერიოდია რომ ამიტომ ახალ პარტიას ქნით და საათჩემ გამანდა შევდივართ. იქნება ახალი პარტია და შემოგვაშველე სახელი. რას მიერთნა? როც სწავლა. ორელუდი რაც შეიძლება გავიმე. ირაკლი არ ვიცი ახლა არის თუ არა, მაგრამ არის პოეტი. დამთავრდა ეგ ამბავი? ე. პოეტი. წამოხვედი? პოეტობიდან შეიძლება პენსიაში გასვლა? კი, წამოვა. პენსიაზე რო ფიქრო? დაანებე ეს ადვილად თავი. არა, სიგარეტის ეს ვერ დამინებებია თავი. ისეთში ვიყავე ორი წელი გადავარ. და რაზე შეჯექი? იგავებზე, იგავებით გადავარ. ნელ-ნელა, ნელ-ნელა აგდე თავიდან იგავებზე გადადიხარ. სულო კიდის იგავებით გადავარ. ელექტრონულ ექსელზე გადავარ. და მე რითმას მოუკლო, მოუკლო, მოუკლო. იმდა სამედი მე მოვედი დავიძინე და აჰა. ეგ იყო ბოლონი. ეგ იყო ბოლონი. ამ ბევრი ვერსია იყო გადაცემის სპონსორი როგორ გვეპოვნა. ბოლოს მივედი ძიანდე ერთ სპონსორს ვერ ვიშავით. და ასე რომ არა, მე როგორ დავიწყოთ ხახوار. შენ არ გეწყინება, შენ სპონსორი ყავს უკვე. რომ მიუყვეთ თქო ვიფიქრეთ და სათითავოთ რომ გავყიდოთ სპონსორად. განელა რო უკვე ხალხის სპონსორი იყო რატომ და მე ეს ვუდი სპონსორი საერთოდ უკვე ამაში ვიხდით. ამაში ვიხდით და ნუ მიასკარები. აა გასაგებია. სპონსორად კრემლიდან მოვიყვანო ვინმე შემიძლია? ანუ ყველაფერს ვკადრულო. აი ყველაზე უცნაურს მას ვერ აშიელებ. აი ავი ნებისმიერ ცემენტი. და აი ჯანელა რო ზის და დიდი ცემენტი სისხლი. შიგადაში ხელს უთათო. რა რა კარგი ცემენტი. 400 მარკიანი კასპინარგია. არჩევნები ახლოვდება და გვაქვს სლოგანები და გვაქვს პოსტერები თბილისის მერობის კანდიდატებს. 41 ნომერი კახიკალაძე სიცოცხლით სავსე ქალაქი არის სლოგანი. მეგონა რომ რაღაცა ლექსების კრებული გამოსცა. სიცოცხლით სავსე ქალაქი. ხო, ისე უხდა. ახალქალაქი სიცოცხლით სავსე ქალაქი. მე გადაშლე პირველი ლექსია. თბილისის ქუჩებს. მე მომწონს სლოგანი, მაგრამ ზოგუბანს არ უხდებ. მაგალითად კუკიას. კუკიაზე მკვდარი უფრო მეტია. ემდეგი ყავს ორი ნომერი ნაბიჯი ევროპისკენ. ეს თუ მეგონა ორი ნაბიჯის რეკლამა ხო? მეუბნება აი იმ გასტრონომშია რომ გეუბნებოდი. არა, არა, ეკი არა, გოგონი აი ზეხვი მომაწოდეთ. გოგონი ზეხვი მომაწოდეთ და ბაქაძე უნდა ვარაკიც აიღენ რა. ფილის ევროპის კანდიდატი 5 ნომერი რატომ ზალიკო? და ეს წარწერა რომ რაღაც სასაფლაოზე თუ უცნობი ჯარისკაცის იმასე, სულ გონია რომ რაღაცა დაემართა ზალიკოს და რატო ზალიკო შენ რატო? რატომ ხوار არის მან შეცდომა და სხვა კის ხوار უნდა იყოს? ზალიკო? არა. ვითომ ზალიკო? ახალი აიფონი, ახალი ფუნქცია Face ID. და ვიდნენ უკვე. და ვერ გასროვეთ, ნოს დიდი თითქმე. ბახმელია და ბოტოქსებიც მოიგლებს ახლა. ახალი ოპერაცია თუ გაიკეთე, ტელეფონის პრობლემაა კიდე რომ გამოიტან და თუ სესხიდგად გამოტანილი სულ სხვა სახეა. ხოჩი, უფრო უთხრიდები რა, ესეთი სახეა და მე ხეს სტრო გადაიხდი უკვე და აღარ ვიხდი. ანუ რაღაცა ძაღლის ფუნქცია ჩაუმართეს, ხო? ხო, სახეს ექსმოს თუ ხარია. ამბავი როა, ხო, ძაღლი პატრონს უეცნობს კი არ იქნება, აიფონი პატრონს უეცნობს, ესეთი ამბავი. შემდეგ ვერსიაში კუდი უნდა ჩაუმართო, რომ დაგინახე ცეკა. და გათავდა ლუდი. ჩემი გოგო, დათოს და ირაკოს. რაღაცნაირად პატივი უცეთ აი ესე.
Google-ს უკვე აქვს ქართული ენის ამოცნობა, ანუ ტექსტი რო ეუბნები, შეიძლება ქართულად უთხრა დარეკე დათოსთან. შეჩება. აი. კი. აქცენტებსაც, ნო? კი. კი. თუ იმერელი ხარ, გეუბნება რეიზა. ესე მასი გოუშვა? ე გუნდა ჩართო რა დროსი? სახეზე რო ვერ გიცნო. და რო ჩართო, რა არის ეჩემა სახეზე? ეს ტელეფონი რო გიდოს და ოფიციანტ როგენ ქალაქური გიდოდო თეორი. ტელეფონი რო ფასო თეოდორი ევას. შენ ამ დროს გათიშული რო. რო დაჭდებას ასე ტელეფონი რო ლაპარ. პატარა არაყი. შემდეგი ნიუსი არის თბილისის 10 საჯარო სკოლაში ვაშლების დარიგება ოქტომბრიდან დაიწყება. იცი რა მაინტერესებს, ვინ არის ბოტანიკის მასწავლებელი თუ ბუფეტი? გამრიგებელი. აი, რაში ნასი შეიძინა. აზრი, ჩემი ძები. არის სოფლიოში უხუცესი მაიმუნი გარდაიცვალა. აუ. ჯი მარტო. 43 წლის იყო. ანუ 43 წლის მაიმუნი. 43 წლის მაიმუნი არის უხუცესი, არ ვიცი. იყო რაღა არის. სადაც განათო შივამ რა არის? მა მაგათი. ეს არის უბათი? ეს არის. მე გადმომიგზავნე. ის გინდა ახ მკერდზე რომ მიიმაგა. მე 2018 წელს მსოფლიოში ელექტრომანქანები უფრო მეტი იქნება ვიდრე ჩაოლებრივი შიდაწვის ძრავით. ქართველს რო ჩაუვარდება ეს ელექტრომანქანა რას ჩამფტებში მე? რაზე გადაარეთებს? შეშა. ნახშირი. ნახშირი ან ნატელი. ხო იწვის და. რამდენს გიწვავს? მე ორი მოჯუხა. არა, არა. კარგი ბრაზა, ორი მოჯვით გორამდე ჩამო. გორსი ახლობელი მყავდა. ჩავაში მევინე. ქალაქში არ შეხვიდე კოლეჯში მოვიდიო. მან მაგარი ნარტინო გააჩერებ ჩაჯი. ბოლომდე. აჭარეც. და ისე რომ გაკეთება გადავავსო. აი და ფრაზა რამდენს დადიღარ კუჭი ხო არა გაკეთე. რაღაცი ბაგაჟნიკში პატარა გარშოკი გინდი. ანის რაცა ხო თუ გაგიჩერდა უცებ და რო ოიცი ანი გარშოკი რომ გინდიო. ქალაქში იქნება შესანიშნავი არომატი. აი სუფტაა ერი და ესა ვიგუდებით და ვიხრობით. ვიგუდებით იქნება ხმარი. ესა ეკონომიურ მანქანაზე ისე ცოტა წოს კუილი გოსი. არა, ეგარი გაზზე თუ გადაგვარი. და ავსტრალიამ გამოაცხადა, რომ თავიანთ NASA-ს აკეთებენ. გამოყოფილი აქვს 420 მილიარდი თავიანთი სპონსორად მე. ტენდენცია იქით მიდის, რომ ყველას თავისი NASA ეყოლება, ექნება, თუ როგორ არა. მე დავაგდოთ ერთი ქართული NASA. ჯო რა არის, იცი ქართული NASA რო გავაკეთოთ, ერთი რაკეტა გაგოშებია, ერთი ქართული და მე იქ თვითონ იჩა. მაგარი კომანდი ვიტრიე რო რეკ. არა, მანდ რამე ხო თავარი ერთი წავიდეს რა. მე ვიკრო ბებერ კოსმონდა უცულის. მირზე რო უცულდა. მირზე მაგარი ის შვილი შვილებთან და რომ ის კოსმონავტი. ჩვენ გვეყოლება ის არა ჩანაძირის პოტნიკები რა. აი რა სუივა იქნება ტიკანეს კონტი ამოვათრევთ იქ ხეალი ხეალე რაღაცა რაღაცა ელიავაძე მიხედავენ რობოტი გაჭირა დასრილის პუტნიკების მაღაზია როა ორბიტების ბიზნესი ხაზება სამია ორბიტა როგარი და გაზზე რო ყავს გადაკეთებული და და ზაპროვკაზე კოსმონავტი გამოდის და ამატებენ გაზს შევა ისე არა გამოდის ეწევა ის უნდა კონდეს რა აი ჰიუსტონ ჰიუსტონ აი ჰიუსტონ კარელი კარელი არა, არა სერიოზულია. აი, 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 თუ არა სერიოზული. ისინი მედი უნდა თქვენ. ჩვენთან ხალხი არ იმე კონკრეტული კაცი უნდა იყოს. აა, მართალია ჯანება. ვიღაც კონკრეტული კაცი უნდა იყოს. ამ უკა რა ვერა. ამერიკელი მე დაეკავენ ბიჰიდან, რომ რაღაცა უცნაური სტუდენტი მომისა ჩაბმული.
მოძეს რა დაკოკო. ან ლუკიდან აქ ვიღაცას თავი ამოყოფილ და სვავს. ოღონდ მეორე ვიდეო სულე. აუ ქართველები რო გაუშვა გამდენი კოსმონავტი ძალიან შეაწუხებენ. რაღაცას მოიგონებენ, ლატარია ვითამაშებენ. პატარა ბლოკნოტი ეკრანზე. იქ რომ აინდრე ხარჯავდები. იქ რომ მესიჯი მიდის ქართულ ასნაოს. უონ ის თუ არა აქვს ქართული რო მიგით საქართველოს რო გადაუფეს მარტო მაშინ მიიღ. ეგეც ეპილაციაც რა. ულობაში ბიკინი რაღაცები მოვა. მე ეპილაცია შენ თუ გლეოპატრა. ესე თემატურად გვარჩევე. მიწყალყვალები. შანსი გაქვთ რომ მოიგოთ ბევრი ლუდი? უკვე საინტერესოა. არის ესეთი იდეა. ერთ-ერთმა თქვენგანმა უნდა დადოს ჯანელაზე, ერთ-ერთმა იკოზე, ირაკლიზე, დათოზე და ირაკლიზე. შემდეგ ჩვენ თითო-თითო სროლას ვესურით ოპერატორს, რომელიცაც აღმოჩნდება სასიკვდილო. დარცის სამიზნეს, რომელიც ყველაზე მეტ გულას დააგროვებს, ყველა ლუდს მიიღებს ის, ვინც დადო იმ ადამიანზე, რომელმაც ყველაზე კარგად ისწრეს ესე. ზოდიაქოთი ვინმე ხარ? ჩვილდოსანი. არა, მარა. აი. შენ ზოდიაქო. ქრემში ხო არა ხო? ყველაზე არის ერთი ლუდი. იკოზე დებს ვინმე? ციგრები ხარ სასტავ. ქვენ დებ იკოზე. ორნი ხარ მაშინ. არა, სამნი არიან, აი ეს. სამნი არის. სამნი. ხუთ ლუდზე? ხუთ ლუდებს. მოიგო? შვიდი. შვიდი. აუ, იკოზე რამხელა კუშია. იკოზე შვიდი ჯანელა. არა, სწორი აიჩიე. ჰოროსკოპიც. კიდე ერთხელ მოგმართავთ ხალხო. აი თვალსინეთო, ერთადერთი ფხიზელი მე ვარ. ირაკლიზე თუ დარეკეს და თქვენ რომ ჩვენ დებთო არ ვიცი. ორს, ორს, შენ ორი უნდა. ორი. ხუთს. ხუთო. და 7 7. 10 ლუდი. ერე სპონსორები შო. ჩემზე ვიც დადებს ესე გასხდება ამ საღამოს ხუთის. მე რა დავითვალე, კაკ მინიმუმ 19 ბაკალი ლუდი ვიღაცას აქვს. ეგ თუ მოიგო. მე ესე გასახში ვარ, ბავშვობაში ვნადირობ. რა საჭმელი მე. შენ გაიხარ 2 5 5 5 მე ვირაკლიზე 2 გუდი დიბატონო 2 გუდი 3 8 დადო ადამიანმა იმან ორ კაცე დადო უკვე და თა ყომარია ის ალუდი გავიშალე წელში ხმებში თუ მალე იწება და გადაზღვევა თუ გადავიდე ჩემპიონ ლიგაზე უნდა გადაასო. მოკლედ რო ალუდი ვაი ძალიან დიდი მასუხის მგებლობა. რეალის X2 უნდა მიიღო ახლა ჯანდას. არა მოდი ის მაგიდა იყოს ბარი. ხო მაგიდა იყოს ბარი. მაგიდა შეგვიძლია მიასწრო. აი მაგიდა შეფარო. მაგიდა. გიორგი. მოიცა ჯერ დანარჩენება ესო. ერთი განელოს ვაჯობე. აი, აი. ვაა. ვაა, საერთოდ არ არის ეს ერთი წაგებული პოზიცია ხა რასაც უყურებ. შენ გენაცო. მაგრამ დაწიდაო. ციცოცხლი წავსე ხავარ. ჩემი სროლა? შენი ლუდი გადმომისყიცოდა რა. რამდენი შანსი? სად არის კაცი? დაცხედი. ალო ძალიან საკაიფო ვისო. ეხა იწება პრესკონფერენცია. იჩემა ველაპერი გააკეთე. ველაპერი დაუდე რა ჩემეზო. ყურადღებას არ გვაქცევენ ქართელ დარწერებს. არა გვაქვს სათანადო პირობები. ეს გამო რუსეთის სახელმწიფო. ხან ლურს მასვისრეთ ხარ. რა ვიცი აბა, თუ მოგვაქცევენ ყურადღებას და შემდეგ იქნება უფლისწყალობით ჩვენ. და ერთი ხსნა ის არის რომ ბავშთა დარჩში უნდა ჩავდოთ.
ევროპული კინო მაინც უცხოა.